შენ რას ფიქრობ დღეის მდგომარეობით, რა არის თელავის მთავარი პრობლემა? ნუ დარჩეს უმაღლეს ლიგაში. კი, აი და რამ შეიძლება შეუშალოს ხედი? ვერ გეტყვით მაგას, არ ვიცი. არაფერმა მე მგონი, რა ვიცი. უნდა მოიგონ ყველა თამაში. რაც დარჩენილია. ხო, აი რატო ვერ იგებენ თქვენი აზრით? მოიგებენ, რა ვიცი. არის პრასპექტი რომ მოიგონ. აი საქართველოს ჩემპიონატს როგორ შეაფასებ? დადებითად. უყურებთ? რატო რო? უყურებთ საქართველოს? კი. კმაყოფილი ხარ? კი, ძალიან კი. არ ისურვებდით რაიმეს გაუმჯობესებას? რა, მე მგონი, რა ვიცი. თელავიც რა ვიცი, დადებს ყველაფერს, რა, ნუ მოიგებს ყველა თამაშს. მე მგონი და დარჩება რა პლეი-ოფის გარეშე. ძალიან უარგის აქვს რა ვიცი ეს თამაში არ არის რა ვიცი. რატო რა არ მოგწონთ? აი რა არის თელავის გუნდის მთავარი პრობლემა დღეს? თავდაცვაში არა დაცვაშიც ვერ არიან. მთავარი დაცვა და თავდაცვა იყო. ფეხბურთელებია მხოლოდ პრობლემა დღეს? შეიძლება მწვრთნელიც იყოს პრობლემა და ტექნიკა ვერ აქვს ისე. სრული ვიდეო ნახე ნიუსმეიკერსის YouTube არხზე. თუ მოგეწონა ეს ვიდეო, დაალაიქე და გამოიწერე იარაღი, რომ არ გამოგრჩეს შემდგომი საინტერესო სიახლეები.